საღამო მშვიდობისა მეგობრებო, ეს არის 5.35 ოქროს ბურთი. დღევანდელი ტირაჟი არის 2617. ჩვენ პირველ საპრიზო კატეგორიაში ჯეკპოტში თანხა შეადგენს 206,000 ლარზე მეტს, ხოლო მეორე საპრიზო კატეგორია დღეს არის 22,000 ლარზე მეტი. მოდით ახლა ავამუშავოთ ლოტოტრონი და ვნახოთ, რა ციფრების კომბინაცია გვექნება დღევანდელ გათამაშებაში. ასე რომ დავიწყოთ 3 2 1. და აი ესე ლოტოტრონიც ამუშავდა, როგორც ხედავთ. ახლა დატრიალდება და ვნახოთ როგორი კომბინაცია გვექნება დღევანდელ გათამაშებაში. დაველოდოთ ლოტოტრონს. მე აქვე შეგახსენებთ, რომ თქვენ ბილეთების შეძენა შეგიძლიათ ყოველ დღე საიტის საშუალებით ან ნებისმიერ ჯიხურში, რომელიც შეგხვდებათ. ვნახოთ დღევანდელი 2617 ტირაჟის პირველი რიცხვი, ეს არის 11. ვნახოთ დღეს რომელ საპრიზო კატეგორიაში გვექნება უფრო მეტი მოგება, გვექნება თუ არა ჯეკპოტის გათამაშება, რომელიც უკვე, როგორც უკვე გითხარით, 206,000 ლარზე მეტ შეადგენს და მეორე ბურთი არის 24. სულ გვაქვს ხუთი ციფრი დღევანდელ გათამაშებაში, აქედან ორი უკვე ცნობილია, პირველი გახლავთ 11, შემდეგი კი 24. მესამე ბურთიც მოემართება ჩვენსკენ და მესამე ბურთი არის 6. 11, 24, 6 და ორი ბურთის მოლოდინში ვართ, ვნახოთ როგორი კომბინაცია იქნება. დაველოდოთ ლოტოტრონს. და ყვითელი ბურთი, ოქროს ბურთი. და რას ნიშნავს ახლა ოქროს ბურთის გამოჩენა? თუ დაემთხვევა ყველა რიცხვი, რომელსაც ლოტოტრონი გამოავლეს, დღეს არის შანსი იმის, რომ გათამაშდეს ჯეკპოტი. 206,000 ლარზე მეტია ჯეკპოტი, 206,177 ლარია ზუსტად. და ვნახოთ, ვინ იქნება ის იღბლიანი, ვინც შეძლებს და მოიგებს ამ თანხას. მეოთხე რიცხვი არის 20. 11, 24, 6, 20, ოქროს ბურთი. ვნახოთ, მე გულშემატკივრობთ. და გისურვებთ, რომ მოიგოთ ჯეკპოტი. ვნახოთ ბოლო რიცხვი. და ბოლო რიცხვი არის 14. მოკლედ გამოვავლინეთ ჩვენი დღევანდელი კომბინაცია. მოდით ახლა გადავიმეოროთ და ვნახოთ ეს რიცხვები. თქვენ კი ყურადღებით გადამოწდეთ, რადგან ჩამონათვალში ოქროს ბურთი გვაქვს. პირველი რიცხვი არის 11, შემდეგ 24, 6, 20, 14 და ოქროს ბურთი. ვნახოთ ამ კომბინაციით რამდენი ადამიანი იქნება მოგებული, გვექნება თუ არა ჯეკპოტის გათამაშება, თუმცა მეორე საპრიზო კატეგორიაში საკმაოდ დიდი თანხა თამაშდება და შემდეგი საპრიზო კატეგორიებიც ასევე ძალიან კარგია. ვნახოთ, დღევანდელ გათამაშებაში გვეყოლება თუ არა მოგებულები. იმედი მაქვს, რომ ზუსტად ეს რიცხვები იქნება თქვენს ბილეთზე. თუ არ იქნება, არა უშავს, კიდევ უნდა ცადოთ, რადგან ჯეკპოტის თანხა საკმაოდ მაღალია და ყოველდღიურად იზრდება. და როგორც ხედავთ, შედეგები უკვე ეკრანზეა. სულ გათამაშდა 542 ბილეთი. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორიაში მოგება. როგორც ხედავთ, დღევანდელი კომბინაციაც გამოვავლინეთ, მოგებულებიც გამოვავლინეთ და ახლა მე მხოლოდ ის დამრჩენია, რომ დაგემშვიდობოთ, გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებაში, ასე რომ იგებს ის, ვინც თამაშობს, მოგება კი შეუძლია ყველას. ნახვამდის!